მოხმაური იყო ისნის და მთაწმინდის საოლქო კომისიებში იქ ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის წევრები არ დაუშვეს ამ წუთებში მიმდინარე ტრენინგებზე. კოალიციაში ამბობენ, რომ უკანონო გადაწყვეტილება კომისიების თავმჯდომარეებმა მიიღეს. მაინტერესებს რატომ არ მაქვს ტრენინგზე დასწრების უფლება? ეს წარმოადგენელთა არის უკავტარდა ტრენინგი. არ მაქვს უფლება ვნახო როგორ გასატრენინგებთ ადამიანებს. გასატრენინგებთ და რაც არის გასატრენინგებზე დასწრების უფლება მაქვს. თუ კი ვუყურებ როგორ იღებთ გადაწყვეტილებას, სიტყვით გამოსვლის უფლება მაქვს. რატომ არ მაქვს ტრენინგზე სწავლებაზე? სიტყვაზე გასაგებია, რატომ არ მაქვს ტრენინგზე დასწრების უფლება? ქალბატონო ფიქრია. ხო ხელს მიშ. განმიმართეთ, რატომ არ მაქვს დასწრების უფლება? შეშაზე მოსულები. არა გამონაკლებ რატომ მაქვს გადაღების უფლება? მე პიროვნება ვარ და არ წუთა გასაგებია, მაგრამ აქ მაქვს გადაღების უფლება. და მე Facebook-ზე აკეთებს უფლება. არა, არ საქმეს. სამრევო აიფიქოს, ეგ მართლა იქნება ძალიან დიდი პრობლემა. მე მაგალითად არ მაქვს არანაირი სურვილი. აიღეთ კანონმდებლობა და წაიკითხეთ. განმიმართეთ. არ მინდა მე განმარტება. მე მიხრეს, რომ არ მაქვს უფლება, მე ვიცი, რომ უნდა დავემორჩილო თავმჯდომარეს, რომ არ მაქვს. ანუ თავმჯდომარე მიგითხრათ, რომ არ მაქვს დასწრების უფლება. საგალობს გიდათ იქ თქვით. ნუ არ გვაქვს ფიქრიან ტრენინგი. გასაგებია. კარგი, კარგი. ფიქრიან არ დაგვა აუცილებლად, აუცილებლად. სად გიწერიათ, რომ წარმომადგენთ? თქვენ სად გიწერიათ? თქვენ სად გიწერიათ, რომ არ უნდა დამასწროთ ტრენინგს? ამ შულ ტრენინგს დასწრებასთან დაკავშირებით გუშინ 13 სექტემბერს სურვილით მემართე თაწმინდის ნომერ 1-ის საოლქო კომისიის თავმჯდომარეს, რაზეც მან თანხმობა განაცხადა. დღეს 14 სექტემბერს გამოცხადდი აღნიშნულ ტრენინგზე და ტრენინგის დაწყებიდან დაახლოებით 10-15 წუთის შემდეგ ტრენერმა იგივე ნომერ 1-ის თაწმინდის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ განაცხადა, რომ აღნიშნულ ტრენინგზე დასწრების უფლება არ მქონდა და დამეტოვებინა ტრენინგი. რა თქმა უნდა, მოვითხოვე სამართლებრივი საფუძველი თუ რის გამო არ მქონდა უფლება დავსწრებოდი ამ ტრენინგს. სამწუხაროდ პასუხი ვერ მივიღე. რეალურად ეს პროცესი უნდა იყოს გამჭვირვალე, რადგან ეს არის არჩევნების შემადგენელი პროცესი და ჩვენ როგორც თანამშრომლებს გსურდათ გაგვეგო თუ რა ხდებოდა ამ ტრენინგზე, რა ისწავლებოდა ამ ტრენინგზე და როგორ ხდებოდა მათი გადამზადება. სამწუხაროდ არანაირი მუხლი და კანონი არ არსებობს, რომელიც გძალავს ჩვენს დასწრებას. მიუხედავად ამისა, თავმჯდომარემ ინდივიდუალური გადაწყვეტილებით გამოგვაძევა ტრენინგის ოთახიდან.